მოგესალმებით salmă, bizul pasul telemacurebleu. Eșarit gădat sema cu itali mixi. Mă var mișit am cani Mirian mera bishvili. Mîndat armogit gino trevandeli chenistumarim sahiobi mamuka Pauliashvili. Moge salmă, mamuka zalian Mihari oru guestumre. Met Mihariya, tîdi madloba moțuavistuiz, da. Am dreb și ragat să cem Facebook cu el de status și davțere cartul televiziei biar îmi scaloben pentru că era să se mohba. Zari tu eli televiziei da. Ah, da, cargia. Ne-am am că met cu un gnahet ce mi megobriz moclemetraj am cartul film și cuti. Da, tu ești un film spatara. Tu ai rolul spatara, eu am agram, ai zalian de asa mahsorebeli, ai dar sunt nebuli, ar ert helro nahaus, am film smahorebeli, agar sudis, agar da, aviți cu debit. Mere ucaiat, avicit, cred că înșe sa hebda, un ahro, zambe, ur teatru și rolep sa strulept, tan zirit, a dat, tava rolep și gamo diharta. Tu șezi le bagoe sau bret, rodis gadat, scuite, tro, sa hebda, gam hotare pavit. Oh, este nabdulat, agar mahsos, avat, vreat. Mahsos, da, ce am omicalib, da. Soplum Hedveloba, i-i dat dat rebuli, picrob dirum, sahio bunda copilii ravi, da, mașii, hmet scalobit, gami martlada. Rače, heba, im films, sfatașori, smarto, im moclebetrajia, film, și da, isti spatara roli bavs, seriozul, irasat scuia, natamașebi, cartul kino, și da, televizie, bisaricos, ragat cartul kino, cart scalops. Teatris gangas hobby, teatri martla cu amravi roli maps la tamașebi, cel sa jahla, da, it's odsta miate sezoni, rats sa mačablos teatri, schimvalis mačablis sa helobi sa rabci dramatul teatri mușeovda, hmertis scalobit, drida teatri misulis, ძალიან ბევრი სამუშაო მქონდა ყოველთვის როგორც არტისტს. ძალიან კარგი არის, რა დაკავებული ხარ და მსახიობს როლი აქვს. საერთოდ ესე ქართულ კინოზე გეტყვით, რომ აი რატომაც ესე ტენდენცია აი ადრეც და დღესაც ეს არის, რომ ყოველთვის რაღაცა ერთი და იგივე მსახიობები არიან, რომლებიც ხდებიან და სული მათ იღებენ. თითქოს მათ გარდა სხვა არავინ არ არის. აი ყოველთვის ესე იყო და ძალიან მიკვირდა ხოლმე რა ეს სიტუაცია. ზოგადად ახლა რაღაც ძალიან მოდაში შემოვიდა პოლიტიკური ნეპოტიზმი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი ნეპოტიზმი ყოველთვის იყო ქართულ თეატრშიც და ქართულ ხელოვნებაშიც. ასეა, დღესაც გრძელდება, რა თქმა უნდა, იგივე კინოსაც ზუსტად ეგ მდგომარეობა, ჯობია ეს ვიღაცის ვიღაცა გადაიღონ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ ამგო ტყუილად კეთდება, მე ვფიქრობ, ყველანაირი კასტინგი ტარდება მხოლოდ კასტინგის უზარმაზ. ხო, აი ამას ვერ ვიგებ, ხა, მე პროფესიით ვარ კინორეჟისორი. აი მე რო ვიღებდე ფილმს, ხო, მე ვიღაცა დაცნობს და ძმაკაცის შვილს და იმას არ მოვიყვან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ პირველ რიგში ჩემ ფილმზე და მიგვირს ის რეჟისორი თავის ფილმზე არ ფიქრობს, არ უნდა რომ ისეთი არტისტი გამოვიდეს, რომელიც თავირტილებას მოახდენს, თქვა მაყურებელზე ან იმ როლს მაგრად მოერგება. არ მეთანხმებით? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეხლა მე ზუსტად ვიცი, რომ ბევრმა კინორეჟისორმა საერთოდ არ იცის, რომ არსებობს მამუკა პავლიაშვილი როგორც მსახიობი. გასაგებია ეხლა. არ დაიწყებს სადღაც, თუ არ მოვიდა თეატრში, თუ არ მნახა სცენაზე, თუ არ იცის მე სადამდე შემიძლია, რა შემიძლია, როგორ შემიძლია, როგორც მსახიობს. ესე საიდან მოელანდება ხო იგივე რეჟისორს და დაუძრაება მუკა მომიყვანე. მოიაროს თეატრები, უნდა ნახოს დასები, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრ კასტინგებზე, აი თითქმის წლების განმავლობაში დავდიოდი, მივდიოდი, იგივე ტექსტუალურ კასტინგებსაც გავდიოდი უკვე წინა ის როლისთვის რაღაც. Ну ах ფთოვანდებოდნენ, სად იყავი აქამდე და რატო არ გიცნობდით და სადა? აი ვზივარ უკვე და ველოდები უნდა გადაღებაზე უნდა დამირეკონ. აი ცული მომენტია ძალიან. მე რო ვიღებდი ჩემ ხატრულ ფილმს, დაახლოებით ერთი 10000-მდე ადამიანი გავსინჯი. Რა ვიცი, მოვიარე თეატრები, ყველაფერი, ნუ აი ესე და მე მგონია რომ ეს ძალიან ნორმალურია. ჩემი მეგობარია ერთი, ნანა ექვთიმიშვილი და ემან მომიყვა რომ იღებდა თავის ფილმს და ასე სკოლა სკოლა იარა და რა ვიცი, ძალიან დიდი შრომა დაჭირდათ იმისთვის რომ საბოლოოდ ის გოგოები ეპოვათ, ვინც მე გადაიღო ფილმი. ასევე აი ძველი კინოც, ძველ ქართულ ფილმებს თუ ავიღებ, იქაც ხო ახლა ბევრია ქუჩიდან აყვანილი, იგივე სპარტაკ ბაღაშვილი ქუჩიდან აი, ანუ მაგრამ ეძებდნენ, მაშინ ეძებდნენ და რო ვერ პოულობდნენ, იმიტომ იყვანდნენ და ახლა აღარც ეძებენ და ვინც ხელთ მოხვდებათ, იმას იღებენ და იყვანენ. Ეხლა მამგა თქვენ
როგორ შეძლეთ რომ მსახიობი გამხდარიყავით? Setutai Rogorski gadavcuit. Atcoin gindo da testai, mereu zari gasavleli ro mihudi. Zalian, zalian. Me mashinve shevitqe, mashinve tsavikitxe zalian bevri, ukve vitsodi rom es iqo ყველაზე რთული პროფესია, თუ კი რამე არსებობს, მე მგონი მეშახტის პროფესიის შემდეგ ყველაზე რთულ პროფესიად ითვლება არტისტის პროფესია. Და რაღაც ამიტომაა, თუ გაიწევს თეატრალურში ჩასაბარებლა და განსაკუთრებით ჩემ თაობაში იყო, რა უნდა თეატრალურში და ეს მრავალწოლიანი უნდა გამევიდეს და ქალები კიდე ასეთები იქნებიან და არ გვინდა თეატრალურში და ხო ვიცით, ვიცით რა ცხდებოდა და რაღაც, ანუ აი ძალიან მძიმე ის არის და თუ გაიწევს ამ პროფესიისკენ ადამიანი მას ვერ გააჩერებ. შეიძლება მშობლის ხათრით წავიდეს, ჩააბარო სამედიცინო უნივერსიტეტში, თქვა როგორც ხდებოდა, დაამთავროს, ისწავლოს, მაგრამ ერთი დღე არ იმუშაოს როგორც ექიმა და ყველა შანსი და ხერხი ეძებოს იმისათვის, რომ რამენაირად სცენაზე გაძვრეს. ბევრი ვიცით ასეთიც. Da, მიუღწევიათ ბოლოს ერთი ჩაუბარებიათ მშობლის ხათით, მაგრამ მე მაინც წასულა და თეატრალური დავთავრე. Ეს რაღაც ეს ზემოდან კოდირებულია რა. ეს შენ უნდა იყო მსახიობი და მორჩა იმას ვეღარაფერი და ვეღარაფერი შეაჩერებს. მართალია, ნამდვილად ეგრეა. თქვენ პედაგოგები ვინ იყვნენ? მე ძალიან ძალიან კარგი პედაგოგი მყავდა, რობერტ ქართველიშვილი, მსახიობის ოსტატობას მასწავლიდა. ჩემი პედაგოგი იყო, 80 კარგად გადაცილებული იყო და რო ამოხტებოდა სცენაზე და ისე გაჩვენებდა უცებ, თუ შენ ვერაკეთებდი და აი რაღაც ასწაული ადამიანი იყო. კი. მეტყველების პედაგოგი მყავდა, ჩემი ძვირფასი და ძალიან საყვარელი ირინე გუდაძე. რუსთაველის თეატრის მსახიობი იყო იმ პერიოდში, მე რომ ასწავლიდა. ვოკალის პედაგოგი მყავდა, ძალიან კარგი, ქალბატონი დოდო კილაძე და მე ქალბატონი ვენერა ხუნდაძე, ორი პედაგოგი მყავდა ვოკალის. კარგი პედაგოგები მყავდა და მე ყოველთვის აღნიშნავ რომ ძალიან ბევრი რამაა დამოკიდებული პედაგოგზე. სკოლის ასაკიდან დაწყებული მე ქართულის მასწავლებელი მყავდა სკოლაში, ლოლა თვალიაშვილი. აი მან ითამაშა ლომის წილი, რომ მე ბოლომდე ჩამოყალიბდი და ამ პროფესიისკენ წავედი. ანუ მასწავლებელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან დიდი როლი აქვს და მე ყოველთვის დიდი მადლიერებით ვიხსენიებ ყველა პედაგოგს. სამწუხაროდ აღარავინ ძირითადი აღარ არიან ცოცხლები და ყოველთვის გული მწყდება. ჩემი გიტარის მასწავლებელი ყავდა კიდე თემური ტყავაძე, რომელმაც დამაწყებინა სიმღერა და გამიყვანა საესტრადო სცენაზე. მე თეატრამდე ესტრადაზე ვიდექი 10 წლიდან მღეროდი და ეს მადლიერი ვარ ყველას. აუცილებლად ყველანაირად დაგეთანხმებით, რომ პედაგოგზე ძალიან ბევრია დამოკიდებული რა. მამუკა, თქვენ იყავით სოხუმის, ისე სოხუმის კი არა, ბოდიში, ცხინვალის თეატრში. ვარ. ეხაც იქ ხართ და თუ შეიძლება აი მოგვიყევით, როგორ მოხდით მაგ თეატრში? მე თვითონ წარმოშობით ვარ გორის რაიონიდან. მაგრამ ჩემ სოფელთან ბევრად უფრო ახლოს არის ცხინვალი და მახსოვს საბჭოთა პერიოდში ხშირად დავდიოდით ხოლმე, ძალიან ცხინვალში ვატარებდით, რა ვიცი, ძალიან დიდ დროს და თეატრშიც ვარ მე ნამყოფი და სპექტაკლები გვაქვს მე და ჩემ ბიძაშვილებს ნანახი. აი როგორ მოხდით თქვენ ამ? აი ცნობილი მოვლენების შემდეგ ახალი ჩამოსულები იყვნენ თბილისში და აი წეღან ვახსენე ირინე გუდაძე, ჩემი პედაგოგი მეტყველების და მისი მეგობარი გარდაიცვალა, ესე ზურა სიხარულიძე რეჟისორი, სპექტაკლს აკეთებდა იმ პერიოდში ახალ გადევნილებულ თეატრში. და ირინამ რეკომენდაციით ზურამ წამიყვანა თეატრში, მიმიყვანა ესევე როლში, სპექტაკლში დამაკავა. იმის შემდეგ დავრჩი, ბოლოს იმ დონეზე დავრჩი, რომ ესტრადამ გადაიწია მეორე პლანზე, წინ წამოვიდა თეატრი და აი უკვე ეხლა ეს ახალი სეზონი 21-ე წელია, უკვე 21-ე სეზონი. გელოცავთ.
Mamuka, tu ai nahsenet romanam de Igavit, sa estradu jangshi. Da, tu ai rogur gaket, tarcevani, ukwe estrada ze idekit, da, am drost teatrši, da, si agmočundit. Da, teatri se tiramia, tu ai argaticitro, arše udzliaroš, en dithan svagan gagishvas. Hoda, rogur gaket, tu ai arčevan sabab. Arčevan je hlašejce, ba teat še utavso, tavi suplat, igive simrera. Gachnia, dacă ave bulobas, ehla kargat vicit, pedista, ftistralobit, arian artistebi, romlepsat, actu buduiat samușeau, da, arian artistebi, romlepsat, ce izleba, celebida, sam tuharot, atleulebit, gavidesta, roliare, șehudet, da, armouții, od scena de tamaș. Da, me pirul categoria smi vecut, tebi, da, nu, dridan tiaci misuli, svitamașe. Teatrul dar nu cu el spectacolul. Anu mudmivat vkonda samushao da rahats nairat tan teatris samqalo mait svari, mait zgaprulia, mait lamazia da tan bavshobidan indenat ar miotsnebia momgherlobaze, randenatat sakhiobobaze. Me mindoda msakhiobi qopiliqavi da asebo zalyan umtkivneulo svata shoris. Rahats bolo tslebshi upro dameqo rahatsis ეს ძველი სიმღერის და იმ გასტროლების ფილარმონიიდან და საკონცერტო დარბაზში კონცერტები უამრავი ქონდა 90-იანებში. აი ეს რაღაც ნოსტალგია გამიჩნდა, თორემ იმ პერიოდში არის ძალიან უმტკივნეულოდ გადავიტანე ესტრადიდან თავის დაძვრედა ასე რომ. Mamuka, ესეთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, რა ეხა თეატრი ჩვენ ვიცით რომ ძალიან რთული ორგანიზმია, ხო? ესე იგი ყავს სამხატვრო ხელმძღვანელი, ყავს რეჟისორები, არის დასი. Da, როცა ადამიანი ხვდები ამ სიტუაციაში, ხო, იქ ესე იგი იდგმება სპექტაკლები, იდგმება საავტორო სპექტაკლები და ესე იგი მსახიობებს შორის არჩევა, ვთქვათ, რომ აი ვინ დააკავოს რეჟისორმა, რომელი მსახიობი რომელ როლს უხდება და ასე შემდეგ. Ეს ხო აი ძალიან რთული სიტუაცია და აი როგორ შეეწყვეთ ამ ამბავს, აი თავიდან როცა ახალი მისული ეყავით და ჯერ გამოცდილება არ გქონდათ. Anu, როგორც თქვი, მე პირდაპირ როლზე მივედი. Anu, მე არ მისულ, მე არ მისულ ვარ თეატრში, რომ ეს ხო დასში მიმიღეთ და ნახევარ შტატში მაინც ჩამსვით და რა. Ара, მე თეატრში მივედი უკვე როლის თამაშით. Ну, თქვენ ძალიან გაგიმართლა. А, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Rașit გამიმართლა როგორც მსახიობს ეს თეატრია ნამდვილად. Anu მე ეგ მომენტი არ მქონია რომ ვაიმე რაღაც და ეს anu ყოველთვის მქონდა 30 წლის განმავლობაში მე ყოველთვის მქონდა სამუშაო იმაზე მეტიც მქონდა ვიდრე შეიძლებოდა მე მეოცნება აი იმდენი მაქვს უკვე ყოფილა აი ერთ თვეში მე პარალელურად 10 წლის განმავლობაში ვიმუშავე სოხუმის სახელმწიფო მოზარდმაყურებელთა სახელმწიფო თეატრშიც და აი ყოფილა იმ პერიოდში ერთ თვეს 4 პრემიერა გამომიშვია ერთ თვეში მითამაშია 4 პრემიერა ეს რა ვიცი მე მგონი ერთი ადამიანის შესაძლებლობების ზღვარზე ცხბეთვა შემაძლებინა და ეს თუმცა ახლა ბოლო პერიოდი кайხანი აღარაფერი გამიკეთები ესეც მინდა აღვნიშნო. Ეხა ეს შეკითხვა იმდენ დაგისვით რომ ეხა თქვენ როგორც არტისტ მინდა კითხოთ აი მსახიობის პროფესიის სირთულეებზე რა რომ აი თავიდან ხო ადამიანს მოწოდება აქვს და გონია რომ აი უნდა რა რეალურად და მიდის მაგრამ მე აი რეალობა ხშირად ძალიან სხვანაირი აღმოჩნდება ხოლმე რა და ცეგი ეს არის ერთ-ერთი ურთულესი პროფესია იმიტომ რომ ვიღაცაზე ხარ ყოველთვის დამოკიდებული, ხო? თუ არტისტი თვითონვე არ გახდა რეჟისორი, ესე იგი ვიღაცის რეჟისურით უნდა გააკეთოს, ვიღაცას უნდა მოეწონოს, რომ ან თეატრში როლი მისცეს, ან კინოში გადაიღოს, ან რა ვიცი, სადმე რომ გამოიყენოს, ხო? ესე იგი მიზნებაზე არ არის დამოკიდებული და ეს აი ქონდათ გაცნობიერებული, არ ქონდათ ამისი შიში? თუ ჯერ ვერ ფიქრობდით ამაზე? Ვერ ფიქრობდი, იმიტომ რომ არც მქონდა გაცნობიერებული მქონდა რა თქმა უნდა, ეხლა წეღანაც აღნიშნე, მე ვიცი არტისტები, რომლებსაც წლები არაფერი არ უთამაშეთ, ანუ როდესაც ირჩევ ამ პროფესიას, იგივე მზად ხარ იმისთვის, რომ შეიძლება არ დაგიძახონ, შეიძლება არ დაგაკაონ, შეიძლება არ მოეწო, ძალიან კარგი ხარ გენაცვალე, მაგრამ არ ჯდები. Რამე მინდა აუცილებლად თქვა რა, რომ
ეს ოღონდ აი ტალანტზე არ არის დამოკიდებული. არა, არა. ეს არის სუფთა აი როგორ რა ვთქვა, იღბალი რა. იღბალი. აი ძალიან ბევრი მაგარი არტისტი, რომელიც აი რა ვიცი, შეჭამს რა, გინდა სცენაზე, გინდა ფილმში და აუტშია რეალურად და გამოდის ვიღაცა, რომელიც აბსოლუტურად ვერა, მაგრამ ისეთი გაპიარებულია და ისეთი გაფეტიშებული ყავს მაყურებელსაც და რაღაცა ჯგუფს, რომ ყველგან ის არის და ვიღაცა ძალიან მაგარი, სადღაც თეატრში შეიძლება ერთი როლი შეასრულებინო. ესე იგი, ეს არ არის კანონზომიერი რაღაცა, არაფერზე არ არის დამოკიდებული, არის სუფთა იღბალი. არ მეთანხმები? კი, აი ახლა მიშა გარდაიცვალა ხო, გომიაშვილი. ამიტომ მაგისტრულიაც ხო. მე ვფიქრობ და ალბათ ძალიან ბევრი დამეთანხმება იმაში, რომ მსგავსი მასშტაბის მსახიობი დღეს ქართულ თეატრში აღარ არის. და აი ამ რანგის და ამ გაქანების არტისტის ბოლოს უთქვია რა, სიტყვები წავიკითხე ახლა ხას ამოაგდო Facebook-ზე და ესეო ამ თეატრშიო, ნუ რა თქმა უნდა მარჯანიშვილის თეატრი აქვს, ჰქონდა მხედველობაში, кайხანია მე აღარავის აღარ ჭირდები და ალბათ მე წავალაქედანო. ნუ წავიდა სამწუხაროდ და ისე წავიდა და აი თვით მიშა გომიაშვილსაც კი ხო, არა, ბევრია ეგეთი. ხო ხდები და ახლა შეიძლება ჩამოვთვალო გვარები, რა, აი მაგარია, მაგრამ არ ჩანს რა, არ ხარ ამ წუთას, ნუ არ მჭირდები მე შენ, რას ქვი, არ გჭირდები მიშა გომიაშვილი ყავს და არ გჭირება კიდე მიშა გომიაშვილს უნდა დაუდგა. კარგით, მაშინ შემდეგ შეკითხვას დაგისვავთ. აი ეს იმისი მაჩვენებელი არ არის, რომ ინდუსტრია ცუდად მუშაობს? საერთოდ სად არის ინდუსტრია? ხო, ეგრეთ შეიძლება ვთქვათ, კი ბატონო. ის თეატრალური ინდუსტრია როგორც ასეთი საქართველოში. არა, ნუ მაინც დადის. მოდის, არა, რა თქმა უნდა, ხალხიც დადის ის და თვითონ თეატრალური სტრუქტურა მაინც აი იქ ჩარჩა, მე მგონია, ის კომუნიზმის შემდეგ რაღაც ვერ განვითარდა, რაღაც სხვა იმაში ვერ განვითარდა. ბატონო, მართალია ეგრეა რა. აი მეც სულ მაგის შეგრძნება მაქვს ხოლმე ხშირად. და მეთანხმებით, რა თქმა უნდა. კი. კარგი მსახიობი არაა ბევრი სამწუხაროდ დღეს. მე ვიძახი კარგი, რასაც ქვია, თორე ახლა მსახიობები ძალიან ბევრი ვარ და ძალიან მსახიობია, რას ლაპარაკობ. იმაზე მეტია ვიდრე საჭიროა. კი. მამკა, ასე შეკითხვას დაგისვავთ რა, ახლა ასეთი გამოცდილება გაქვთ ხო თქვენ? და ძალიან კარგია მსახიობისთვის, ამაზე უკეთესი რა არის, როცა დატვირთული ხარ, არ ქცელია და სულ მუშაობ. მაგრამ ხო არის სიტუაცია, რომ აი მაგალითად შენ გიწევს დილით რეპეტიცია, მერე უკვე საღამოს მიდიხარ, სპექტაკლი უნდა ითამაშო. მერე ხვალ ისევ იგივე და აი არ არის შემთხვევები, რომ აი არა ხართ თქვათ იმ განწყობაზე, რომ სპექტაკლი ითამაშოთ, მაგრამ ну валдебули ხარ რომ ეს შეასრულა. აი ესეთ სიტუაციებში როგორი ქცევით? ახლა იქიდან გამომდინარე, რომ მე დევნილი თეატრების მსახიობი ვარ. არასოდეს არ მქონია ეგ ფუფუნება, რომ დიდი რეპეტიცია მაქვს და საღამოთი სპექტაკლი. ჩვენ ყოველთვის ნორმირებული გრაფიკულად ვთამაშობთ სპექტაკლებს და ანუ ვიცოდი, რომ აი მე 5-ში მაქვს სპექტაკლი და იმისთვის მზადხარ უკვე ის, რომ ახლა არ განწყობაზე და დაღლილი ვარ და სპექტაკლი და ზოგადადაც რომ იყოს ეგეც, მსახიობს არ გაქვს უფლება, რომ არ ქონდეს განწყობა. ანუ გასაგებია თქვენ პროფესიონალებად რომ გადიხარ იქ, სხვათაშორის ყველანაირი დაღლა და ყველაფერი. კარგი, მაშინ ასეთ შემთხვევას შეგეკითხებით რა. მოვიდა რეჟისორი, გთავაზობთ სპექტაკლს, რომელიც თქვენ, აი თქვენს გულში, გუნებაში თვლით, რომ ეს თქვენი არ არის, მაგრამ ის კაცი თქვენ ხედავთ, აგიყვანათ მთავარ როლზე და თვლის, რომ თქვენ აი ესე და ესე უნდა შეასრულოთ. ამ დროს თქვენ თვლით, რომ ეს თქვენი არ არის, მაგრამ პროფესიის გამო, იმის გამო, რომ დასის წევრი ხართ, იმის გამო, რომ ეს არის თქვენი არჩევანი, თქვენ ეს უნდა შეასრულოთ. ამ სიტუაციაში როგორი ქცევა მსახიობი? თამაშობს. ბევრი არა, მაგრამ ქონია მსგავსი შემთხვევა, როდესაც არ მოგწოს, არ გინდა, მაგრამ იძულებული ხარ ითამაშო.
მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის არ უნდა ათქმევინო, არ უნდა გემჩნეოდეს ეს არავითარ შემთხვევაში, რომ ვიღაცა მართქვას რასაკეთებს ეს. Mas e cum e tvarga, mi-e cum e o scenă zi, era s-o desru. Filat am ceai la paragot, vinga ușua e scenă zi. Tu dați cu el azi o ardi s-o roși. Mă dragi parut, ca să paragot. Asta ce e tvoi zdagi s-o, tra, dres, peni azri, tra, aris, saci ro, ro, cu at ahal gazda, dam trebi, artiste, cahtes, armate buli. E raunda mohtes, tra, aris, saci ro. Nici ეს უცილობელი კომპონენტი. Ну, პირველი, კი ბატონო, ამის გარეშე და იღბალიც ეგან ვახსენეთ. შრომა უნდა უყარდეს და მით უმეტეს მსახიობს და ძალიან ბევრი უნდა იკითხოს მსახიობმა. ძალიან აი საცოდავია მსახიობი, გაუნათლებელი მსახიობი. Რაც არ უნდა ნიჭიერი იყოს. Გაუნათლებელი ყველა ძალიან ცოდოა რა. აი ეტყობა არტისტს და მით უმეტეს არტისტს არეპატიება. აი რა ვიცი, მით უმეტ აი სპექტაკლამდე ხო არის იგივე სამაგიდო რეპეტიციები, აი იქნება ის მსჯელობა, იქნება ის ისტორია იმ პიესის, იმ დრამატურგის რაც იქნება რა. ეს ყველაფერი თუ არა გაქვს საკითხული, თუ არ იცი, აი ძალიან უსუსურია ამ პროს არტისტი რა. ბევრი შრომა, ბევრი უნდა იკითხონ. Და სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ამ ყველაფერთან ერთად თუ ეყოლება პატრონი, მაშინ აი მიაღწევს იმას, რაც თქვენ თქვით, თორე ამ ბატონო მთელი ცხოვრება ვქმნი ჩემ თავს, მაგრამ ერთი ძია გვჭირდება. Არასოდეს არ მყოლია არავინ, ვინც იტყოდა, რომ აი ეს სად გინდა შვილოსად მივიდეთ, ვისთან მივიდეთ, რა გავაკეთოთ, რომ ამის გარეშე საქართველოსი არაფერი არ გამოდის. ახლა თქვენ ახსენეთ აი ეს განათლება რა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ახლა აი მაგაზე გამახსენდა და გეტყვით რომ მე ხშირად მინახია ახალგაზრდა დამწყები პოეტები, რომელსაც ტალანტი აშკარად აქვს და ეტყობა რომ აქვს ტალანტი, მაგრამ მის ლექსებში ეტყობა რომ ლექსიკა არ უარგა, არ არის განათლებული, არ არის ნაკითხი, სიტყვების მარაგი არ აქვს გესმით და ცდილობს ეს შეცვალოს რაღაცა ჟარგონით, თქვათ, რაღაცა ესეთი ქუჩური მეტყველებით და იკარგება იმის გამო და ცოდოა, რომ არ აქვს განათლება, არა და აქვს ტალანტი. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, არ ვიცი ხა რომელი კუთხით შევხედავთ, დღეს საქართველოში ძალიან ბევრი პოეტია. ძალიან ბევრი. მაგრამ ამბობენ, რომ ყოველთვის ესე ყოფილა. Ну შეიძლება ახლა უფრო მეტი საშუალება აქვთ. მეტი გამოჩნდა ალბათ. ხო, იგივე ციგნებს ბეჭდავენ და კრებულებს უშვებენ და რაღაც ანუ უფრო მეტი. ადრე იგივე ცენზურა იყო და ეს 1000 პოეტის ხელში უნდა გაევლო და შეფასებლები და მერე უშვებდნენ ის დაბეჭდილი ყო, დაბეჭდილი ყო თუ რაღაცა და ახლა ვისაც მოესურვა მე ლექსებს წერ, წავალ მივიდან სტამბაში, თუ ფული მაქვს, ავაწყობ, გავაკეთებ და გამოცემ კრებულის ავტორი ვარ და რა ბევრია ასეთი 3-4 წიგნი აქვს გამოშვებული რას ლაპარაკი. კი და იქიდან ერთ ლექს ვერ დაიმახსო. რა თქმა უნდა. მამუკა, მე ვიცი რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი საუკეთესო პოეზიის წამკითხავი. Თუ გცემთ პატივს ჩვენ და ჩვენს მაყურებელს და თუ წაგვიკითხავთ რაიმე ლექს. სიამოვნებით წავიკითხავ. მით უმეტეს кайხანია. არ წამიკითხავს ლექსი და იგივე ცოტა ნამდვილად გულსატკენია ახლა იგი, აი არის ხოლმე ეს დიდ ტელევიზიებში სპეციალურ გადაცემებია, სადაც მსახიობები არიან, კითხულობენ ლექსებს, აი მთლიანი გადაცემები არის ხოლმე, რომლებიც მიესალმება კითხველებს და რაღაცა შესანიშნავად კითხულობენ ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მსახიობები, მაგრამ აი სადღაც მინდა ხოლმე, რატომ მეც არ ვარ იქ. ხო, აი არის ეს. არა ვარ. აი რის მიხედვით ირჩევა ხალხი გამაგებინეთ რა? რა ვიცი, ალბათ იგივე იმის მიხედვით, როგორც ქართულ კინოში იღებენ მსახიობებს. აა რა რთული სიტუაციაა რა. წაგიკითხავთ ერთ ჩემს საყვარელ ლექსს.
არაჩვეულებრივი პოეტი არჩილ ფირცხალავას მოდი დამხატე ქვია ამ ლექსს. არ გემძიმება მხატვრის ტვირთი პატარა გოგო მოდი დამხატე. ესმე მოვდივარ ღამიეთის სანახებიდან მუხლ დაღლილი და ქედა ჩხოტილი. ბრძენი ჭინკების სულელ თამადას ვთავაზობ დიდი გიორგის ხანძებს და ჯერეც უცნობ ქალის მკერდში შიერ შველივით ვიფურჩნები. ასე დამხატე, გამხატე დიდი სიცრუის ფლასი, ისე დამხატე. მე ის კაცი ვარ მგელებმა რომ თხავი გამხადეს, მე ის ხატი ვარ რომ წამგვარეს ჩვეულ სახატეს აღსდგნენ უვიცნი ბრძენ კაცურად მოიღაღადეს განიკვეთოსო. შენ მაინც მოდი როგორიც ვარ ისე დამხატე. ხომ ნახე ჩემი პატარა სორო, სორო კი არა ლომის გალია. წარმავალია სიცოცხლე ბოლოს, მაგრამ ტკივილიც წარმავალია მეათე დღეა უგონოდ მთვრალი. ფათურით ვეძებ ჩვეულ სახატეს, ხომ ნახე ჩემი მშიერი თვალი. მოდი მშიერი ღმერთი დამხატე. რა გამინელებს გულის ფორიაქს, სულში იმდენი დარდი ღაღადებს ვიღაცა წრუპავს სომხურ კონიაქს. მე რაც გამაჩნდა ისე დამხატე, გამხატე დიდი სიცრუის ფლასი, ისე დამხატე. ჰგონიათ მწვანობს იმედის ტოტი. აი თუ უცებ შემომაღამდეს, მოდი შენ მაინც ჟამი შამ მოდი და როგორიც ვარ ისე დამხატე. რა კარგი იყო, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მამკა, თქვენ აი ორ თეატრში იყავით ძირითადად. თუ შეგიძლიათ გითხრათ, აი რა თავისებურებები იყო, რაში იყო განსხვავება? ერთი სრულად ახალგაზრდული თეატრი იყო, სოხუმის მოზარდმაყურებელთა თეატრი, სულაც 25 წლის ისტორია აქვს, მგონი თეატრს. იქ ჩამოყალიბდა სოხუმში და მერე უკვე აქეთ დემნილობის პერიოდში შეიკრიბნენ და აქ მიენიჭა სახელმწიფო თეატრის სტატუსიც. ანუ სრულად განსხვავებული, მაჩაბლის თეატრი უკვე 150 წლის ხდება, სადაც უკვე და დიდი მაჩაბლების სახელს უკავშირდება ისტორია და აი მე ვიკითხებ უფრო მსახიობის თვალთა ხედვით. აი რეპერტუარში ალბათ, მსახიობის რეჟისორებში ალბათ, დამოკიდებულება აბა სხვა რა. მე სხვათაშორის გამიმართლა და ვიმუშავე ძალიან კარგ რეჟისორებთან, თამამად შემიძლია ვთქვა. იგივე ცხინვალის თეატრში ჩემი გოგი გაბილაია, ანუ ის იყო სამხატვრო ხელმძღვანელი, მე რო თეატრში მივედი და აი მის ხელში ვითამაშე, ზუსტად მის ხელში ქონდა ის პერიოდი, როდესაც როლი და როლზე გადავდიოდი და საუბრობდი. აი ზუსტად ეს მინდოდა მეკითხა, რომ რომელ რეჟისორთან ქსიამოვნებთ მუშაობა? ახლა ვმუშაობ და უკვე ამდენი წელია ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელი, იმიტომ არანაბდივად მე არაფრის გამო არასოდეს არ ვამბობ არაფერს იმას, რასაც მე არ ვფიქრობ და რაც ჩემი არ არის. და მე ვფიქრობ და მარტო მე არ ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ დღეს ამ თაობაში გოჩა კაპანაძის რანგის რეჟისორი ქართულ თეატრში არ არის და დღეს მე ვმუშაობ ასეთ კარგ რეჟისორთან. მუშაობდი გოგი გაბილაია, წეღარო ვახსენე, მიშა თუმანიშვილის ერთ-ერთი უსაყვარლესი სტუდენტი იყო და ძალიან ცოტა ხანი იცოცხლა, მაგრამ ბევრი რამის გაკეთება მოასწრო და ნავიცი ნუზალოთკი ფანიძე, ბევრ კარგ რეჟისორთან მაქვს ნათამაშები და ნამუშევარი ვარ და ეს ყოველთვის ისაა და არ აქვს მნიშვნელობა ამ თეატრში იქნება, იმ თეატრში იქნება, მსახიობს უნდა კარგი როლი. როლი ხლა კარგი როლი შეიძლება ბევრი იყოს, მაგრამ ჩემი არ იყოს და ამას უნდა საზრუნავდეს არტისტი, რომ აი რეჟისორი შენ რო არ გაძლევს იმ როლს, ესე იგი ის რამის გამო კი არ გაძლევს, რომ შენ არ მოსწონხარ რაღაცა. არა, ნუ იმას უფრო ხედავს იმ როლში, თავის სპექტაკლში ხედავს, რომ ის მსახიობი უკეთესად შეასრულებს იმას. აი ესე კიდევ ერთ-ერთი სიძნელე რაც ჩვენ აღვნიშნეთ რა.
Ki, magra es unda gada shegu amas, unda mzad iqo, imito ro es ar aris profesia, sheni profesia ar aris, anu sheni profesia ar aris shenze damokidebuli, qoveltvis vigatsadze kha damokidebuli. Ekha amas rato vambobt, itsi ro qvelam ekha vitsit Gerard Depardie, kho, didi artisti. Ese igi im dges vkitkhulobdi ro Gerard Depardie aris universal, absoluturat qvela rols tamashobs. Ara aks mishneloba amas vtkvat ai vin rogor khedos amas sheudzlia da martlats iseti mravalpero nebit davitsi zhan chota artistia visat iseti svada svanairi da absoluturat qualifikats svabebuli kho akedan gamondinare kha shen rotsa gznob shens nichs da shen talants kho shen itsi ro shen es shegizlia magram is rezhisori shen wer khedavs am konkretul rolshi da ეს ძალიან რაღაცნაირად მოქმედებს ადამიანზე. აი მე არ მოვიდგენ ხოლმე ზოგჯერ რომ აი თქვათ რო ვიყო სიტყვაზე მსახიობი, ჩემთვის ეს იქნებოდა შეუძლებელი. რო ძალიან დიდი ის არის წინააღმდეგობა შენ შესაძლებლობებსა და რეალობას შორის და ეს ძალიან ძიმეა რა. კი, ეხლა აი მაგასთან დაკავშირებით ვიტყვიას რაღაცას. არასოდეს არ მიოცნები არანაირ როლზე. Ai amazet შეგუებული ვიყავი ყოველთვის, ვიცოდი რომ რაზეც არ უნდა იოცნებო, ეს შეიძლება არ ადამოკიდებული იმ როლის თამაში და ამიტომ ზედმეტი ოცნებები და ფუჭი ოცნებები ბონებას არ ვგეშლის. უბრალოდ ორად ორი როლი იყო ქართული, ისიც ქართული დრამატურგი და რომელიც აი ბავშვობიდანვე ყველა მიცოდა რომ ინდოდა, აი რასაც ქვია. Ერთი დაიდგა უკვე და ჩაიარა ერთის თამაშმა და მე ეს გადავიტანე და გადავხარშე ჩემს თეატრში და მეორე განაწილებული ვიყავი, დაიწყო დადგმა, კაცი ადამიანზე მაქვს საუბარი, ლუარსაბის თამაში მინდოდა ბავშვობიდან და დაიდგა და დაიწყო დადგმა, სამაგიდოები დავამთავრეთ, ყველაფერი უკვე სცენაზეც გავედით, უკვე კეთდება სპექტაკლი და თუ რაღაც მოხდა ისეთი, წავიდა რეჟისორი, ანუ სპექტაკლი ვერ შედგა. არ შედგა. ანუ ეს როლი დამრჩა ისევ ხო წამიგდო ხელი და ვერ გამო და აი ხვალ ზეგ რომ დაიდგას იგივე ჩემს თეატრში, ხო? და მე არ დამაკავო ლუარსაბზე. მე ეს უნდა გადავხარშო. აი მე რართულია. აი თუ რა მოხდა მე, ეს ვერ ხედავს ის მე ამ როლში და ის ურჩევდია და ღმერთო შიდობაში მოახმარო. ხო ახლა ძნელია ეს სიტუაციაში რატომ მე ვერ ხედავ. ხო აი ურთულესი სპეციალობა გაქვთ არჩეული რა. ძალიან. მამუკა, მე ვიცი რომ თქვენ მონაწილეობთ რადიო სპექტაკლებში. არა, რადიო სპექტაკლებში არ მონაწილეობ. Убралод მე ერთი პერიოდი უბრალოდ ჩაწერასთან კავშირშია მუშაობდი უსინათლოთა ახმისჩამწერ სტუდიაში და მე უსინათლოებისთვის მაქვს ძალიან ბევრი მხატვრული ლიტერატურა და ჩანაწერებს ვაკეთებდი და დღემდე როგორც ვიცი და აი ძალიან ბევრი უსინათლო მწერს Facebook-ზე მიმეგობრდებიან და თქვენმა ხმამ სამჯერ ოთხჯერ წაგვაკითხა ისინი კითხვას ეძახიან მაინც მოსმენას ციგნის რაღაც და თქვენი ჩაწერილი ციგნები და აი ამისთვის ღირს ცხოვრება. ას ლაპარაკობთ ახლა სხვათაშორის წინაზეც ერთი მხატვარი გოგო იყო და მანაც ისაუბრა ამ უსინათლოებზე. ეგ ეს არის ძალიან კეთილშობილი საქმე პირველ რიგში. მე ვიღაცას რო დაეხმარები და ეს ადამიანი ვინც მithumete სიბნელეში ცხოვრობს, იმას რაღაცა ცოტა გაახალისებ და რაღაცა გაუმრავალფეროვნებ ცხოვრებას, ამაზე უკეთესი რა შეიძლება ინატრო ადამიანმა. თან წარმოიდგინეთ იმ პერიოდში, ანუ ორივე თეატრში ვიყავი. ორივეგან დაკავებული და ამა თხმისჩამწერი სტუდია იყო ფონიჭალაში. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ პლეხანოვიდან ერთ თეატრში რეპეტიციაზე გარბოდი მეორე თეატრში ისაზე და მე ისნიდან გარბოდი ფონიჭალაში რომ რამოდენიმე საათით მაინც ჩამეწერა და კარგი პერიოდი მაგრამ იმდენად ვგრძნობდი შინაგანად ვგრძნობდი რომ მე ეს უნდა გამეკეთებინა. აბა ხელფასი არ ვსაუბრობთ იქ არაფერი არ იყო ანაზღაურება ისეთ. მამუკა, აი ეს ჩანაწერების გაკეთება აი რთული არ არის როცა მხოლოდ ისმის და არ ჩანს. ხა თქვენ ხო არტისტი ხართ არა და უამრავი თქვენი ხერხები გაქვთ რო ვთქვათ აღურებლის წინაშე რა თქმა უნდა და იქ ხო ესენი არ არის. არა. იგივე აი ლექსის კითხვის დროს შეგიძლია წაიკითხო ხო იგივე
emoție, unde ți-ai chitrochit de ce îți le-a chiar. Da, icara, ic, mitumete sa scolo sa hemzuanelo strode sa tser, icar unde așe tuhtes, șeni, mit smeneli. Im masunda gauchdes, imanda isalos imit, dara usminos shens, race se timi, gashe itle bagavi, absolutura sva specifica iqo, absolutura. Mkhatrul literatura srodesa tseri kide she itle baragacheli pasajebi gaaketu artistuli, ragats patara, ai saskolo sakhemzvanelo zalia rtuli iqo. Da, es ai rogor moakherxet mer, zan rtuli ar iqo. Amas mai uțul ero, albat strat specialul ganat leva cerde ba mama. Aud cine blat cerde ba specialul ganat leva tuare xoșe tuași. Intuiția unda condes, da este intuiția, albat nici da gaum dinarian, nu xte bi rogorda raunda ga ake tu es momenti a daixla. Arg artist mem goni unda itso de sad rogorda ra naira tigi ve cai kit xoșe tigi ve itra mașoșta ra me ga ake tu. Bătona. Rugurșii a fost abdit traundel culturul schoreba, sculis cum ob teatri, kino, televizia, ala per sertat. Me, scotașoris, imitat svart snobili, teatralul, țreșii, rom, cu etnis maștabit tu verucu de bihovel tu scuela pris nahuas, tbilis și arvușve, parcet premiera, sarceti teatri, sa nu hovel tu sunt festivali spectacle ziagara maxaubari, hovel tu scuelgan var, sadat, parda, ih, sneba, da, ih, te da. Nu, sa acum scuci, ha, sui, auci, vin la sachete, auci, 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 ai micuri da cover twist armes moda im artiste bis romle psat mholo da isa cu tartia ci midian ragața sta mașoben mere coniat ezra șez gudul amitam tam tavda tu ai misi ki tagara feri agara cu șeizele bas șez calakși arna hulob de sua teatri spectacle bas arna hulob de ic artisti la sacet de psicne ragața iseti ahali nahoda mogetzonos la mere șenț ragaț nairat absolut urates, auzilebelia. Auzilebelia. Da, ai, colotui sa cum scuși, var, ceni teatralul, ricovrebis, quernis, televizie, simart legit hrat, da, hlobit celica de nahevaria, oficialurat, ce-mi s-a și televizia arhitoeba. Informația tura me mai intereseps Facebook-it vigep, anu ziritad movleneps ratsxdebam soplioshi da imashi, ai ar maqs, imito ro zalian politizirebuli khalkhis da polit ar shemizli, ar mere vigats aitqis ro rogor sheizleba shen sakhiobs ar tqiodes da ar gindodes da rogor ar unda gaiinteresebdes politika da me ar mainteresebs is ambavi sadats ert tiatchi tundats ert imsakhiobebi meores ar elaparakeba imis gamo rom erts mosons grisha meoros mosons vakhtangi da ai eseti ragatsebi es chemgan shors da ar minda sruliat mshvidat cnarat kargat tskhovrob. Meti arapeli. Sul ar mai intereseps amat politika. Bato, noi tkven tvlit, rom tkvat televizia da serialebi msakhiobs zrdis. Ara, ra tkma unda. Msakhiobs araperi ara zrdis shromis da rolis garda. Sakutari. Sahiobi tu izrdeba, ai meminda, asta-ți hteba, ai esminda, gadavi, amas, dava, clapt, as, as, cer, gava, ca te vine, as, dups, gadavi, magram, amas, gadavi, de se ceizi, ba, virața, igdes, domnul, et dups și gagi, ca te psasi, avit, imaze, upete, se numește, ara, me esminda. Da, e ca cartul serial, e ca mugas. Ai zimit, ok, ce te vei, bolu, perioad, și se gira, e ca serial, e ca gama, de se veru, ure, pademian, da, ai, zic, italian, da, e ca haris, ai dau, ahlaudit, turcul seriale birogadis, ai mes doneze seriale psvirept, da, ce mi-a zis, te s-a zis absolut uric catastrofa.
Regizorii stuisat, sahiobii stuisat, stăpi, rolic și mai ureb, stuisat, mi-a hmedit. Mi-e radganat arvu ureb, televizia, ce mi bolo seriali, rad sme cartuni, n-a nimic, ce mi ce mi colis la Kalevian. Și mi șem de chide ramesi reben, tuari reben, agarvici, arbinter, ragat sromihos, isetic, argat vicit. Se gavarde bada, mi-i mas ceaftau da bucure, practic. Ce rara ferian smenia romeli mi-a seriaze, anima zero, ai auzit la cana havia da, am ito marțu nahu. Mamă, ca rasul sur webdit, tam trebuie să fie obeps. Sigi jem de unde au gardetez profesie. Tu grznoben rom aintlianat samskverblozi ar dadeben tavs am profesiis gamo jobia tsavidne ragats am buhalteria istavlon an ra ra vici uamravi profesia romlitats bevrat uketesat ichoreben vidre artistoba achoreb sakartveloshi adamias bevrat uketesat ra vici vusuruebdi karg teatrshi mokhvedras da, antundat nu i cred că arc teatru mi argul iscop marto marjanișuri sau stabilis teatru, ubrat teatru și s-a dat aris teatralul ichoreba, s-a dat midișem ochvedebiti ichoreba da, aris argi regizori, da este, ta visi regizori șehvedras vusurvebti, sahiops, tu ar șehvda ta visi regizori, așin zalian pevri ce gana ca agonisit, nici eri vici, romelic, adrați, utreșinis, da, mațon și ceams. Ho, ar merge de erti moment, iar o, es, șenta au de bultoara, haram profesie, ho, ar găsim, to romel, romogi, să-l scoat, ojahi, șekna, șuile, bi, ca milioane de ame, ce irde, ho, da, amiti, da, anzneli, iar o, ojahi, șekna. Ați har, mi tu mete, stai, es, cartul, ce o, ați har, da, ojahi, da, arci, no, da. Mamă, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვესტუმრე და ძალიან მესიამ უნდა რომ ჩვენ გავიცანით ერთმანეთი. Მოდი სანამ დაგემშვიდობებით, თუ შეიძლება კიდევ წაგვიკითხეთ რამე რა. Კაი, მაშინ. დიდი გალას ერთ პატარა ლექს წავიკითხავდა. წინანდალელი ნათელა ულამაზესი ქალია. Ух! Ჩემო ციცი ნათელა. Ce moți heu da galia? Teli sa ga moșev gerdi rari scali sinase. Magram? Ueți la cev cerdi? Șuenier tina tinase. Prțina da sara coța. Tvare tabrum da binase. Roz șucma. Hrubel sa coța. Hvela cale bis cinase. Da, didima dluba, didima dluba. Și dubași cu enigați nuba. Acum, urebe, stavim și dubebe, didima dluba, ura drebistis.